ότι τι μπήκε να δεν είναι φιγούρα που πολύ πολύ παρτίδα, συνειδητεύοντα τη που είναι μερικά του σου παζούλη, την αρχίδα ζούλη, παχτά χμαλάτζε, ο πρόεδρε πάντα ζαχαρίζουλη. Έχλα ράτο, τσάβι, δεν τσχάδια, ο χαρτιστά σου να. Άρα που κάποιο είναι πολύ μικρό, αλλά περί τσιόν προσιφώντα τα άκουγα τσχάδια. Τα γήτχουα έσαι, ξέρετε, ζαλή από κάποιο τρόπο. Άρτε η σάωμα, ο κάνει τα ρεμπάσε. Τα τούντα τσάρσολη, ξέρετε, σέπασε μαζί, άμα το θέλει να τσιάζει καβέρι. Είχο σε λίγο ζωή, κάτω σπέρα πολύ, μου σα ρεμπεμπεί. Ούτε ζωή, τσιόν παρτία, αχλά στην την αριό δισκουσία, με στα όπα ζευγό μπράντα, ρογόρ, κάνει τα ρεμπέσε μου σε παρτία, μα γράμ μπράτ, τσάτουαλα. Αν δεν μιλάνε με τσάτουαλε, ο κουτσμισό, ούτε ο ζευγό, ο ζευγό, ο ζευγό, ο ანუ ამ შემთხვევაში შეჯერება ვერხდება და მე ხმას ეთქვა ბაქლოს შინაში ნაოს შინაოს და შინაგანს დაპირისპირებას პარტიის შეგენდრაც არც ერთ არავისთვის არ იქნებოდა კარგი ან დამჯობინეს სალკე გასულა და რაც პოლიტიკური საქმიანობის შექმნის საქმიანობის სალკე გაგრძელება კონკრეტულად ეს რაში გამოიხოთებდა უფრო დეტალურად და რა თვითონ ახალი სალკე არ საუბრობს ხო ჩემ მხრიდან უბრალოდ იქნება არაეთიკური და უხერხული რომ მე დავიწყო ამაზე ლაპარაკი თვითონ გარბარდავენ რა რატომ წავიდე უბრალოდ უნდა გმართოს ხო ჯერიმანი უნდა თქვას რატომ წავიდა ვიდრე ის დარჩა რამდენად სწორია ეს ინფორმაცია რომ ისინი ვინც წავიდნენ იყვნენ მომხრე კოალიციაში დახშირული იყო რესპუბლიკური პარტია ხოლო ვინც დარჩა ისინი იყვნენ წინააღმდეგ ხარო კოალიცია და ჩვენ ყველავარია ჩვენ ყავით გამოსულები ახლა ბუნებრივია იყო პარტიის შეგნით უფრო ის განწყობებიც რომ უფრო მეტად ინტეგრირებული გაყოფილი ხარ კოალიციაში და პრაქტიკულად არ გამოსული ყავით არც ერთ შემთხვევაში ასეთი შეხედულებიც იყო. იყო ის შეხედულებაც, რომ ის ფიქრობს, რომ პირიქი ძალიან დიდ ხანს შეჭიდა ამ კოალიციას და რაც უფრო მალე მოხდებოდა პარტიის მიერ დამოუკიდებელი პოზიციონირება, მით უფრო უკეთეს იქნებოდა პარტიისთვის. დღეს ეს ორი მოსაზრება მანამდეც იყო და ეს რამზე დისკუსია დიდი ხანია ჩვენ პარტიაში მიმდინარეობს, უბრალოდ აქამდე შეხედებოდა რაღაცა შეჯერება, შეთანხმება საერთო პოზიციით გამოსვლა. ახლა უკვე საამოლოდ როგორ გავითარდა ეს კოალიცია, საერთოდ აღარ არის დაბარაკებულია, არც ქართული ეცნება არაფერს, არავის და კოალიციაში შესვლას მას საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს პარლამენტში. ამაზე რა თქმა უნდა ლაპარაკი არ არის, უბრალოდ უბრალოდ ლაპარაკი იყო თქვა ოპოზიციურ პოლიტიკურ ველზე თუ საერთოდ საქართველოს პოლიტიკურ სიტუაციაში, როგორ წარიმართოს პარტიის საქმიანობა, რაზე იყოს აქცენტები, რაზე გამოყენდეს მეტი ყურადღება, რა თემები წამოიწიოს წინ. როგორი იყოს ურთიერთობა თქვა თუნდაც იო დაქორწინებასთან, ახალგაზრდობასთან, სხვა პარტიებთან. აი უფრო ამაზე იყო ამის თაობაზე არის. იყო კამათი, დღესაც მიმდინარეობს დისკუსია და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ პარტია ჩამოყალიბდება საბოლოო ჯამში და ძალიან ისეთ კაფეო და მათი წარდგება მომჩევლის წინაშე. კონკრეტულად ვინ რა გზას დაადგება პარტიმოდობა, ამას დაგვანახებს წორება. პოზიცია როდესაც ქვა ცხოვრება ეროვნულ მაფორმამ და დაზა დაანაცვლა კიდე საგამოიცხა რომ იგივე მება ახალი ძლიერი ოპოზიციული პროტასამბორი ორიენტაციის პოლიტიკური სუბიექტის შექმნა რომელშიც მოიაზრებიან რესპუბლიკელები თავისუფალი დემოკრატები ოპოზიციური სმოგივე ეროვნული ფორუმი თქვენი პოზიცია რა საერთოდ არის არის ძალიან ბევრი ამის თაობაზე მე ვიღა ყველა ბუნებრივია როდესაც არჩევნებში ასეთი რეტორიკა აპოკალიფსური შედეგი დგება რაღაცაც ორ პარტიული პარლამენტი მაგრამ უბრალოდ ერთ პარტიულიც კი ან პრაქტიკულად ქართული ოცნებას აქვს ყველა მერკეტი და თავარ ოპოზიციური და პრაქტიკულად ერთადერთ ოპოზიციური ძალად იქ ნაციონალური მოძრაობა წარმოდგენილი იმიტომ რომ ხა პატრიოტ ალიანსი მე არ ამბობი აი ოპოზიციური გამოიჩენდეს ის ალბათ უფრო თავს გამოიჩენს როგორც ნაციონალური მოძრაობის ოპოზიცია თვითონ პარლამენტში ასე უფრო იქნება მათი პოზიცია ალბათ ამიტომ ასეთ ვითარებაში ბუნებრივია რაღაც გადაჯგუფებები ხდება რაღაცა ცდელობები რომ რაღაც ძლიერი შეიქმნას საპირწონე პარლამენტს გარეთ ხდება ყოველთვის ეს ასე იყო ყველა შემთხვევაში როცა კი რომელიმე პოლიტიკური ძალად ძალაუფლებას იყო და პარლამენტში კონკრეტულად აქედა რა გამოვა დავინახავთ ჩვენ რესპუბლიკური პარტია ამ შემთხვევაში ფიქრობთ ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მთავარი პრობლემა არის ჩვენი ამურჩევლის პოვნა ჩვენ ძალიან ძიმე შედეგი მივიღეთ და შევეცადოთ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ დავიბრუნოთ ამურჩეველი და შეგვეძლოს სასურველად რაღაც საბაზო ამურჩეველი ყავდეს რომელსაც დავიხდებით შემდეგ ურთიერთობაში შეშევა თუ არა რაღაცას დაფერებული დარჩი თუ არა ეს უკვე გამომდინარეობდეს იქიდან რომ ჩვენ ყავდეს ჩვენი ამურჩეველი და მათი ასე ვთქვათ რეგულებების და მათი ინტერესების გაფორმებული იყოს ხო თქვენ აღნიშნეთ რომ ჩვენ რესპუბლიკური პარტია ნიშნებით ხეს ეს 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 ეს
გამოიწესე ჯეჯერობა და არა არ წასულა ჯეჯერობით, მაგრამ ისე დარჩება თავი მისი განსაცვეთია უნებრივი. რა მე ინფორმაცია გაქვს თქვენს? არა, მე არაფერი ინფორმაცია, მაგრამ ჯეჯერობით არის და თვითონაც გადაწყვეტს. ორ მომდი დონეცის და მისი გადასაცვეთია რა თქმა უნდა. ანუ ჯერ გაუხსნა ის ოფიციალურად არის. ну ჯეჯერობით ასე ვთქვათ მეტნაკლებად საზოგადოებისთვის ცნობილი სახლი ლიდერებიდან ეს არის ნატო ბეძენიშვილი, ლევა ბეძენიშვილი, თამარ ქორძაია, თამარ ქვედაშვილი, ფატონა სამიძე. ну ეს ასე ხაინდრავა მილიონი ხაინდრავაც. და უახლოესი გეგმები რა გასაკეთებელი ჯეჯერობით ჩვენ გვაქვს ჟელობა კიდევ უფრო დაბჟელობის პროცესში ხდებოდა ეს ამბავი და ესე ხალხურელოთ ამ ამბავმა გადაფარა ყველაფერი წასვლებმა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჟელობა თუ როგორ განვითარდეთ შემდგომში, რა გზას დავადგეთ, რა გავაკეთოთ, არის პარტიაში შეხვედრები, დისკუსიები, ჩვენ ჩამოყალიბდებით ამის თაობაზე და უფრო შეიძლება ითქვათ ასე ოფიციალურად მოხსენით მერე კონკრეტულად რას ვაპირებთ, რა ინიციატივებით და რა გეგმებით მოხდება. ბუნებრივია ვაპირებთ. ეხლა ჯეჯერობით ასეთი რამე პოლიტიკური ურთიერთობა არ გვაქვს. ადამიანური ურთიერთობა ბუნებრივია გვექნება ახლა ეს ხალხი 10 წლების განმავლობაში იყვნენ ეროვნული პარტიის წევრები, ახლა ზუმაშვილი ორ 8 წელიწადში იყო პირველი ლიდერი პრაქტიკულად ეროვნული პარტიის და წადი არ უნდა დათარიღდეს. ყველაზე ურთიერთობა გვექნება მე მგონი მომავალშიც, ასე არ გამოდი წარმოსახო, რა თქმა უნდა დიდაში თუ ჩაერდებიან, ასევე ფონდის ურთიერთობა როგორც ხო სხვა პოლიტიკურ ძალასთან. არ ვიცი, ეს მართალი კითხვაა, ჯეჯერობით არ არის, როცა იქნება რეალურად დაბრუნება ჩამოყალიბდება და წარდგება, მე შემიძლია ალბათ კომენტარის გაკეთება. საერთოდ ქართული ეცნების პრობლემა არ არის იმდენად კონკრეტული კადრები, რომ მოდი თქვა გულახდილა და კონკრეტული პიროვნებები კი არ არის პრობლემა, თქვა იქ ჯუგეშვილი აჯობებს თუ ვინც არის ბაქრაძე თუ ჯამილიძე და ვი ეს კი არ არის. მთავარი პრობლემა არის ეს რამდენად იქნება ეს ხელისუფლება, ეს მთავრობა რეალურად ქმედით უნარიანი და რეფორმების და იმ პოლიტიკის გამგებელი, რაც ასე ჭირდება ქვეყანას. რამდენად ისინი დამოუკიდებელი თავის მოქმედებაში და არ იქნება თქვა ბიზნეს ევანიშვილის ერთი გავლენიანი ბიზნესმენის და ძალიან გავლენიანი ადამიანის რაღაცა სრულების აბსოლუტების რაღაც მექანიზმი. ეს არის პრობლემა. აუ ჩვენ მაცია დამოკიდებული ეს თვითონ თავრობაზე. ბიზნეს ევანიშვილი აქვს, არა აქვს ოფიციალური არაფერი ბერკეტი, არამედ ბერკეტი, ხო? მაგრამ მისი გავლენა არის უზარმაზარი. გავლენაც აღარ ქვია, ეს რეალურად ის არის. აი მოდი ასე უგურალო გლეხური ენით თუ უბროსი ის არის დღეს. ეს ქვეყანაში და თავრობის უბროსიც ის არის. თავრობას არ შეიძლება ყავდეს სხვა უბროსი. ეს თავისთავად ინსტიტუციურად ისეთი სერიოზული ხარვეზია და ნაკლია, რომელიც აუცილებლად იჩენს თავს კონკრეტულ გადაწყვეტილებებში შემდგომში. ერთ შეკითხვას ხო პრეზიდენტის ვადაზე ადრეას შორთან დაკავშირებით თქვენ ხავს ამ კონფლიქტზე და იყოს თუ არა ამაზე შეძლება თუ მოვიდოდნენ ეს უმრავლესობაში უნდა შეიცვალოს თუ არა რა შეიძლება პრეზიდენტის პრეზიდენტს ხა მოდი ასე ვთქვათ პრეზიდენტის არჩევის წესი როგორი იქნება ეს ერთი საკითხია და საპარლამენტო რესპუბლიკათა უმრავლესობაში პირდაპირ არჩევა როგორც ეს არ ხდება და უმეტესად ეს ხდება პარლამენტის ან გაფართოებული წარმომადგენლობების, თქვა საკრებულოების და მუნიციპალიტეტების გაფართოებული წარმომადგენლების მხრიდან ერთობლივად, უფრო მეტად ასე ხდება პრეზიდენტის ფუნქცია არის უფრო არბიტრის, შუამავლის, ავტორიტეტის უბნება საგარეო და კრიზისულ შემთხვევაში ქვეყნის ლიდერის ფუნქციაც, ანუ ის უფრო ქვეყნის სახეა, ვიდრე ასე ვთქვათ უშუალოდ ხელისუფლების აღმასრულებელი, ხელისუფლების ხელმძღვანელის არ არის საპარლამენტო რესპუბლიკებში, მაგრამ ეს თავისთავად იქნება არასწორი თუ განვიხილავთ მარტო პრეზიდენტს ჩვენ. აქ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელზე ვლაპარაკობთ, თუმცა ვლაპარაკობთ პრეზიდენტის როლია მნიშვნელოვანი, არანაკლებ მნიშვნელოვანია პარლამენტის როლიც. პარლამენტი ჩვენთან დღესდღეობით როგორ იყო? ადრე იყო საპრეზიდენტო რესპუბლიკის პრეზიდენტი იყო ყველაფერს უბროსი,
ყავდა თავრობა, თავრობა თავის საქმეს აკეთებდა და პარლამენტი იყო პრაქტიკულად შემსრულებელი იმისი, რასაც უნდა თავრობა უმრავლესობა ასე უყურებდა. საპარლამენტო რესპუბლიკა ეხლაც ეს არის რეალურად ასე, არის თავრობა, არის თქვათ პარტია, ძინაი ვანიშვილი, ანუ ადამიანები ჯგუფი პარლამენტს გარეთ, თქვათ, რომელიც პრინციპში პარლამენტი ასრულებს მათ მომზადებულ ფუნქციას, ამას უნდა იყოს პირიქით. რეალურად პარლამენტი უნდა თავრობა უნდა იყოს პარლამენტის დაქვემდებარებული რეალურად. საპარლამენტო რესპუბლიკა ამას ის პარლამენტი არ ყოლას უფროს. თავრობას წევრები და მინისტრები ისე პრაქტიკულად ერთ ქვეყანაში პარლამენტის წევრებიც კი არიან საპარლამენტო რესპუბლიკაში. და პირაში ერთხელ მაინც აუცილებელი ანგარიშს აბარებენ ის პარლამენტის შესაბამის კომიტეტს და ასე რომ ვთქვათ ხალხური ენით კიდე დედამიწიშვილია რომელიმე მინისტრი და იქ პარლამენტის კომიტეტის რაღაცა ნებართვის გარეშე რაღაც ბიუჯეტში ცვლილებებს შეიტანს. ვერც ცვლილებას ვერ შეიტანს, საერთოდ პატარა ერთი მუხლიდან მეორე მუხლში ვერ გადაიტანს ერთიდან და ერთ ცენტს. ასე არ არის ჩვენთან, ან ჩვენ და პარლამენტის თუ ჩვენ ფუნქციონალურ დანაწილებას ვილაპარაკოთ როლებს. მარტო პრეზიდენტს ვეცეთ, ასე ვთქვათ, და პრეზიდენტს ჩამოაყრო და პარლამენტი თუ ისე რომ ასეთი შეკვეცილი უფლებამოსილები, ესეც არასწორია. მაგრამ ამ შემთხვევაში ყველაფერი თუ არის სხვა სიტუაცია. გულახდილად რომ ვთქვათ, აქ არის მარგულაჟვილის პრობლემა. ანუ ის რომ მარგულაჟვილი არის დღესდღეობით დამოუკიდებელი ფიგურა რეალურად, ანუ საპირწონეა ერთგვარი იმისი, რომ თავრობა, პარლამენტი დღეს ყველა ერთია. ერთად მარგულაჟვილი ამ შემთხვევაში არის კონსტიტუციურად დამოუკიდებელი ფიგურა, რომელიც დამოუკიდებელია და ამიტომ პრეზიდენტის ვადაზე ადრე არჩევა იმ შემთხვევაშიც კი თუ შეცვლიან არჩევის წესს, ეს არის გამორიცხული შეიცვალოს, მეგონი შეიცვლება კიდეც არის დაუშვებელი.